Adamiani aris tavisu kari arseba. Tavisu pleba Adamiani.
ans afgausebs, atlebs utain priobas. Da gmerti arus udavs, adamias archevas. Borote sa pasa da sikete shoris. Da atlebs areva tavis tavis utavnebashi. Da atlebs masashorebas, tviton aichios. Gza sitmindisa, gza gadarchelisa. Gza maradisopisa, da gza meore, sudi gza romelits aris, es aris borotebisa, adamianebshi shughlis da tetsvisa, sizurvilisa, borotebis zil, borotebis migebisa, es aris gza romelsat boroti demonebi, adamianebs ațudian gonebashi da khshirat adamianebi etanqveba. Etanqveba borot ganzrafashi. Chven sharshan pirvelat davatseset. Pirvelat vidgesasaulet ak monastershi es dgesasauli sveti tskhovloba da traditsiat vaktsiet rom povel tsels შენი კრიბოთ და ვინოცოთ შევთხოვოთ ღმერთს ჩვენი ერთობა, ერთობა რომელიც საჭიროა ჩვენი ქვეყნისათვის და განსაკუთრებულად ერთობა საჭიროა ემიგრაციაში მყოფი ქართველებისათვის. ადამიანებმა უნდა დაფიქრდნენ და გონივრულად უნდა გადაწყვიტონ ადამიანებისთან ურთიერთობა, როცა არ ვერამყარებს, არ ემყარება, რომ მიზეზი ხომ არ არის თვითონ და უნდა შეეცადოს, რომ ყოველთვის სიყვარულით, სიწმინდით, პატიებით გავაერთიანოთ ერთმანეთი, ვილოცოთ ჩვენი სულების გადარჩენისათვის, ჩვენ მიცვალებულთა ცხოვრებისათვის, ჩვენი ქვეყნის და მთელი მსოფლიოს გადარჩენისათვის. ადამიანი არის შექმნილი არა იმისათვის, რომ მხოლოდ თავისი თავისთვის იზრუნოს, არამედ იმისათვის, რომ იზრუნოს სამყაროს გადარჩენისათვის. მადლობა ღმერთს, დედავთის მშობელს, დღევანდელი დღისათვის, იმ მადლისათვის, რომელიც ჩვენი ერთობის ლიტურგიის დროს, სამადლობელი წვენის დროს გარდამოდის თითოეულ ჩვენ საგანზე და უხილავად ჩვენთან არის მხარი იესო ქრისტე. წმინდა სამება, წმინდანი, ყოველივე, ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი, რამე თუ საღვთო ლიტურგია არის ხატი ცათასასუფევლისა, წინა სახე, ტრაპეზი, სადაც სრულდება ეს მსახურება, საღვთო ლიტურგია, ეს არის ადგილი, სადაც უხილავად უფალი ბრძანდება და მის ირგვლივ სასულიერო პირები და მრევლი შეკრებილი ევედრება და ლოცულობს, რომ განაძლიეროს და მისცეს მადლი, რომ თითოეულმა ჩვენ საგანმა გაიმარჯვოს ბოროტებაზე და ცოდვაზე. ღვთის მადლი, წყალობა, სიყვარული არ მოგაქროთ თქვენს, თქვენს ოჯახებს, ჩვენს ქვეყანას და სრულიად საქართველოს, სრულიად მსოფლიოს. ამინ. მე მინდა კითხოთ მოკლედ, რომ ზიარე წირვის დასრულებს, წირვას როცა დავასრულებთ, თქვენ ემთხვევით ხატებს, ჩვენ დავწერეთ ამ დღესასწაულისათვის, შეიქმნა ახალი ხატი სვეტი ცხოვრობის დღესასწაულისათვის, ეს არის ორიგინალი, რომ
რომელიც მისმა უწმინდესობა აკურთხა სვეტიცხოვლის ტაძარში და ერთ თვეზე მეტი გრძანდებოდა სვეტიცხოვლის საკურთხეველში. ჩამოგზანდა ჩვენთან და ის იქნება საკურთხეველში დაბრძანებული მთელი წლის განმავლობაში და მხოლოდ ამ დღეს სვეტიცხოვლობის დღესასწაულზე გამოგზანდება საკურთხევლიდან და თქვენ გექნებათ საშუალება, რომ ემკვიოთ და იდოთ მის წინაშე. მსახურებას წირვის დასრულებისთანავე თქვენ ემკვიოთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს და ხატს სვეტიცხოვლობის, რომელიც ჩვენი მონასტრისთვის დაიწერა და შემდგომ იქნება ლიტანიობა. ჩვენ ავაშენებთ ნიში სვეტიცხოვლობის სახელობის და ჩვენ ამ ხატს გადავაგზავნებთ ნიში და ამ დღესასწაულის დასრულებამდე, დღეს საღამომდე ის იქნება დაბრძანებული ნიში და შემდგომ უკვე შემოვაგზავნებთ ტაძარში და ამით მონასტერში ეს დღესასწაული დასრულდება. ესევე ორი საათისთვის დაახლოებით დაიწყება სადღესასწაულო ღონისძიება და ესევე გექნებათ საშუალება ჩვენ გაგიმასპინძლდებით თქვენ სადილით და ვთხოვთ სუფედას ერთმანეთის მიმართ ჩვენთვის მეორეჯერ ვატარებთ ამ დღესასწაულს. შეიძლება ცოტა ღონისძიება იქნება თუ ეს სხვა შემდგომი, რაც დღეს არის, ხარვეზები ჰქონდეს და ამიტომ წინასწარ პატიებას ვთხოვთ და ვთხოვთ, რომ მოწმინება ვიქონიოთ და სიყვარული ერთმანეთის მიმართ. ვინც არის ზიარებისთვის გზა, ვისაც აქვს კურთხევა, ვინც აღსარება ჩააბარა და ვისაც აქვს მოწმის და კურთხევა, მხოლოდ მას შეუზიარო ეზიარას. ღმერთმა დაგლოცონ კიდევ ერთხელ გილოცავთ ღმერთს.